საინვესტიციო ჰაბი ევროპისა და აზიის გასაყარზე. ამ სათაურით მსოფლიოში ერთ-ერთი გავლენიანი საინფორმაციო სააგენტო როიტერსი საქართველოს შესახებ გადაღებულ ვიდეოსა და სტატიას აქვეყნებს. ნაჩვენებია საქართველოში არსებული უნიკალური საინვესტიციო და ბიზნეს გარემო, სწრაფი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები და ის შესაძლებლობები, რომელსაც ქვეყანა ინვესტორებს თავაზობს. ვიდეოში ნათქვამია, რომ თბილისი 21 საუკუნის დინამიკურ და თანამედროვე ბიზნეს ცენტრად გადაიქცა და ქვეყანა ღიაა ბიზნესისთვის. როიტერსი მოგეხსენებათ არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და ცნობილი მედია საშუალება, რომელიც დაინტერესდა საქართველოს საინვესტიციო გარემოთი და ზოგადად იმ ეკონომიკური სტაბილურობით, რაც ბოლო წლებში ქვეყანას აქვს, განსაკუთრებით თქვენ იცით ბოლო პერიოდის ახალი ამბები, როდესაც ჩვენ ერთად შევძელით მოგვეზიდა უმსხვილესი ინვესტიცია ემირატებიდან და ერთი წლის შემდეგ უკვე დაიწყება კონკრეტული მშენებლობა, დაახლოებით ლაპარაკია 6 მილიარდ ამერიკულ დოლარზე. ეს არის მნიშვნელოვანი ქვეყანა კიდე ერთხელ გაჩნდეს მსოფლიო ეკონომიკურ რუკაზე და კიდევ ერთხელ ნახონ საერთაშორისო ინვესტორებმა საქართველოს საინვესტიციო გარემოს მიმზიდველობა.